პავლე მოციქულისა წიგნი კორინთელთა მიმართ პირველი, თავი მეექვსე. იკადროს მე ვინ თქვენ შორის, რომელსამცა საქმე აქ უნდა მოყუსისა მიმართ, განსჯათ სრულთა წინაშე და არა უფრო ისღა წმინდათა წინაშე? არა უწყით არამე თუ წმინდათა სოფელი განიკითხონ და უკე თუ თქვენგან განიკითხვის სოფელი, არა ჰღირთა სამსჯავროისა მის საწუნელისა? არა უწყით არამე თუ ანგელოზნი განვიკითხნეთ, ნუ უკვე ამი სოფლისა იცა? უკე თუ ამი სოფლისა სამსჯავროი რაიმე გაქუნდე შეურაცხნი იგი კრებულისა შორის, ესენი დასხენით? საკნე რად თქვენ და გეტყვინ, ეგოდენ არავინ არს თქვენ შორის ბრძენ, რომელმანცა შეუძლო განკითხვად შორის ძმისათვის ისა, არამედ ძმაი ძმისა თანა განისჯების და ესე ურწმუნოთა წინაშე. აწ უკვე ყოვლითურთ ძლეულება არს თქვენ და ესე, რამე თუ სასჯელი გიც ურთიერთ არს, რაისათვის არა უფრო ისღა თქვენ გევნების, რაისათვის არა უფრო ისად თქვენ მიგეხვეჭების, არამედ თქვენ ავნებთ და მოჰხვეჭთ და ამას ძმათა. ანუ არა უწყით არამე თუ ცრუთა სასუფეველი ღმრთისაი ვერ დაიმკვიდრონ, ნუ სცდებით, არცა მეძავთა, არცა კეთმსახურთა, არცა მემრუშეთა, არცა ჩუქენთა, არცა მამათმავალთა, არცა ანგართა, არცა მპარავთა, არცა მომთვრალეთა, არცა მაგინებელთა, არცა მტაცებელთა სასუფეველი ღმრთისაი არა დაიმკვიდრონ. და ესეთ ოდესმე იყვენით, არამედ განიბანენით, არამედ განიწმინდენით, არამედ განმართლდით სახელითა უფლისა იესუისითა და სულისა ღმრთისა ჩვენისაითა. ყოველივე ჯერ არ სჩემდა, არამედ არა ყოველი უმჯობეს არს. ყოველივე ჯერ არ სჩემდა, არამედ მე არავისა ხელმწიფებასა დავემორჩილო. საზრდელი მუცლისათვის და მუცელი საზრდელისათვის, ხოლო ღმერთმან იგიცა და ესეცა განაქარვოს. ხოლო ხორცნი ესე არა სიძვისათვის, არამედ უფლისათვის და უფალი ხორცთათვის. ხოლო ღმერთმან უფალიც აღადგინა და ჩვენც აღმადგინეს ძალითა თვისითა. არა უწყით არამე თუ ხორცნი ეგე თქვენი ასონი ქრისტესნი არიან? აღ უკვე ვიხუნია ასონი იგი ქრისტესი და ვყნი ასო მეძვის? ნუ იყოფინ. არა უწყით არამე თუ რომელი შეეყოს მეძავსა, ერთ ხორცს არიან. რამე თუ იტყვის იყვნეს ორნივე ერთ ხორცს, ხოლო რომელი შეეყოს უფალსა ერთ სულ არს. ელუტოდეთ სიძვასა. ყოველი ცოდვაი რომელი ქმნეს კაცმან გარეშე ხორცთა არს, ხოლო რომელი ისიცვიდეს თვისთა მიმართ ხორცთა ცოდავს. არა უწყით არამე თუ ხორცნი ეგე თქვენი ტაძარნი თქვენ შორის სულისა წმინდისანი არიან, რომელი ეგე გაქოს ღმრთისაგან. და არა ხართ თვისთა თავთანი, რამე თუ სასყიდლით სყიდულ ხართ. ადიდეთ უკვე ღმერთი ხორცითა მაგი თქვენითა და სულითა მაგი თქვენითა, რომელი იგი არს ღმრთისაი.